ჩვენი მეგობრობა დაიწყო ჩემი და ველასი 5-6 წლის წინ, როდესაც გალერტიანდი ესეთი ლიტერატურული პორტალი ურალპარაკი და დაიწყე წერა გართობის მიზნით. გავეცანი იქაურ პოეტებს და რა თქმა უნდა მათში ერთ-ერთი გამორჩეული ჩემთვის იყო ლელა. Ის იწერებოდა ათასგვარი კომენტარები, შენიშნები, რაღაცა და მთავარი შენიშვნა ამის იყო, რომ მათ წერაში შეცდომა გაქვს, პუნქტუაცია, სასვენი ნიშანი, ეს ის და საოცრად ღელავდა, ნერვიულობდა და მაშინ გუთხარი მე, რომ ლელა ბარები რა თავიწო, შენ ხარ თვითნაბადი ალმასი იყო, რომელსაც დამუშავება უნდა ეს მათ წერა, პუნქტუაცია, ყველაფერი გამოსწორებადია, იმდენად შინაარსობრივად კარგი და დატვირთული ლექსები ჰქონდა, რომ თვლიდი, რომ აი მართლაც ღელავდელობაში ძალიან გამორჩეული პოეტი იყო. Და მე ხშირად ამბობდა კიდევაც, რომ ამ შენმა სიტყვებმა რაღაც გარკვეული სტიმული მომცაო. ძალიან მომწონს და მიყვარს ლელას პოეზია, მაგრამ მას მსუბუქს ჰაეროვანს და ესეც ვერ დავარქვა, ძიმია საკმაოდ, შინაარსობრივადაც ისედაც აი განგაწყობს და მინდა ვიტყვათ, რომ ამავე საიზე იყო გამოკვლევა პორტალზე ესეთ ფორუმში. ჩაი კაფეები, სადაც ლელას სულ სხვა სახით დაინახავდი. აქ იყო აი ნამდვილი ლაღი, ხალისიანი, სრულიად საოცარი სხვანაირი ადამიანი და ეხლა აქ იკითხება ის ლექსები, რომლებიც მე ვთვლი, რომ უფრო შედარებით მძიმე არის და თუ მოვცეთ ნებას, გამიკითხავ ამ ჩაი კაფეებს, ამ უნარებს, აი ნობაში არ მაგრამ სამწუხაროდ ჩემი და ლელასი ვერ მიყვება ვეცებ აქ არის მინდა ვითხრათ რომ მამორკალს ხელმძღვანელობდა ვინმე ინკოგნიტო ნიკი სავარაუდოდ მამრობითის ფესის იყო რომელიც დღემდე არ ვიცი ვინ არის მაგრამ ეს ქალების ამბავი ხო იცით ყველა ერთმანეთს და ერთი დამეგონა რა უცნობს და მოკლედ ჩაი კაფეებშიც მას ახლოდაც გაყოლი და მინდა ვითხრათ რომ ეს ჩაი კაფეები ისე ხანძლივად ვრცელდებოდა რომ ღამეებს აქენებდნენ რა ამ გამოფილებაში ფორუმზე და ერთ-ერთი ბამილაკები ჩაი კაფე ანუ ნიკი უწერს ისევ აქ მეწობ ლელაო გადავიდე ლოდიში რამდენი ხანი გელოდო ამ ყინულივით ლოდიში ლელა გასაკუთრებს კაი მოდი ვარ გაგათქო რახან არიშდი შენსასა მან მაინც გამოვიძინეთ ვიცი მიმიშვებ ნებასა ნიკი პასუხობს გუში იმედი იღვრება გათხობის განაცილისა თუ გათხობასაც მიპირებ შახს და მაგიწევს ღილისა შემოდის ანემონე იყო ერთი ეგეთი ნიკი და წერს რამდენი მუშაიად მესად ვიყავი ნეტაო ვახ გავიგუდე სიცილით რას მიაყუბენ ხედაო სუ გამოშიგნეს რითმები მეც დამიტოვეთ ნეტაო აქ შემოდის თამარ უკია აგერ ჩვენი მეგობარი და წერს მეც ამას ვამო ანემონ როგორ მომტეხეს მეცაო, ამათი ცოდვით იწოდა აქამიცა მაღლი ძეცაო. ბარკა გუნდრუკის ზეგნაში ნიკი სულ აირიაო, აქ ფლიტი გაჩაღებულა, ვინა თქვა შაირიაო. შემოსულა ელკა, აქ ვიყავ, მაგრამ რამეთნად იმი ჰქონიათ წადილი, აღარ სიტყვები სჭირდება და აქ დაუნახავთ მანდილი. თამრიკო პასუხობს, ეს ჩემო ელკა მანდილი აღარ მანდილობს ომშია, საჭმოს რომ ნახავს მშიერი, ვითარ შეჭამოს რომშია. ელკა პასუხობს, ეტყობა მართლაც შიოდა ჭყარებში, დაიშოშმინებს გულები, მაგის გარჩევას ისასჯობს, დაგლოცოთ ეს გულები. დილი ჩემოდის ლელა, ხვდება ეს ნაშაირევი და ამბობს, ვახ ღამე იყო დაცილმა თავი უაზროდ წამართვა, მე რომ წავედი ადმინმა აქ სტრიპტის შოუ გამართა. სხვაზე ნაკლები ვითავარ, ხედავ არისო ადვილი, დაქალბატონმა ელკამაც კერძე შაიხსნა მამული. მე თამარიც მოსულა, მგონი ყოფილა მშიერი. ბარკა გუნდრუკის კასტინგში დაკარგა კალიზიერი. ხოდა ნიკი რომ გაექცა, ვერ აპატიეს ამათა, სურვილით ცეცხლი მაედოდ შარვალ აძრობდნენ ძალათა. მე ნატკბილად მეწინა, ბაზე დავიგე ლოგინი, ნეტა აღარ მაიბეზრდებათ სპავნაში ნიკის ლოდი. ახლოს ეს ნიკი აბსოლუტურად უცნობი ადამიანი, არც ეთქვა არ იცის ვინ არის. ამასობაში ამათ მიწერმოწერაში შემოვიდა შაი კაფეების რისხვა ინდოსპირელი. და დაუწერია.
თამარასა და ლევასა ჩხუბი გახდიათ ქალებსა. კაც ვერ იყოფენ საწყლები ერთუცას თხრიან თვალებსა. კაწრავენ ერთი მეორეს მამებსა ხუანა მდგარებსა. ვიწვევი მაგათ ცოდვითა სუგური მივალალებსა. ხა კიდეც გამეცინება სუჭრიალ გააქ თვალებსა. რაღა დროს მაგათ კაცია უქმად რას სდიან ძალებსა. ის ურჩევნიათ მიხედონ შვილი შვილებს და რძალებსა. მაგრამ ეს პასუხები და ის მიდის ისე სწრაფად რაღაცა წამების მიახასებებში რა ეგრე